მესალმები დღეს ხუთშაბათი ეთერშია გადაცემა იქ ნიბრჩას მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეპნედევა დღევანდელ ჩვენს ეთერში ვისაუბრებ თუ რა არის მუშურა ჯირკვლები ანუ ყველასთვის უკვე ცნობილი გლანდები თუ როდის უნდა გააჩატარდეს გლანდების ოპერაცია როგორ უნდა მოიქცეთ ოპერაციის დაწყებამდე რა ანალიზებია საჭირო და როგორ უნდა მოიქცეთ ასევე ოპერაციის დასრულების შემდეგ რათა არ მოხდეს გართულება გადაცემის სტუმარი კი გახლავთ სიმონ ხეჩინაშვილის კლინიკის ოტორინო ლარინგოლოგი თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტის მედიცინის დოქტორი ნანა სარალიძე და ნანა მოგესალმებით მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის მოგესალმებით ძალიან საციამოვნოა თქვენს გადაცემაში კიდევ ერთხელ სტუმრობა თავდაპირველად რომ ავხსნათ რა არის სანამ მუშურა ჯირკვალი ანუ როგორც უკვე ყველასთვის ცნობილია გლანდები და რა დანიშნულება აქვს მას ადამიანის ორგანიზმისთვის ნუშა ჯირკვლები ეგრეთ წოდებული ყველაზე პოპულარული ენც როგორც ჩვენი საზოგადოება და მაყურებლები ცნობენ ის არის გლანდები რომელიც ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ჩვენს ორგანიზმში ეს არის ის პირველადი დამცველობის რგოლი რომელიც პირველად ხდება ამ მიკრობებს რომელიც მოიხსენება ტირისხლის დაფრთხნა საკმაოდ ბინძურ ორგანოს წარმოადგენს დაინფიცირების ყველაზე პირველი წყაროა ბაქტერიული და ვირუსული თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე პირველი რგოლი, ბარიერული რგოლი, რომელიც მიკრობებს ხვდება და გვიწვევს ჩვენს იმუნურსტებას, ეს არის სწორედ ეს მუშურა ჯირკვლები, ეგრეთ წოდებული გლანდები და მისი როლი სწორედ განესაზღვრება იმუნური სისტემის დაცვაში. აი, როდის ითვლება ოპერაციის ჩატარება, თქვათ, საჭირო, ანუ როდის არის საჭირო ოპერაციის ჩატარება? ამოდი ჯერ გავიმარტავე მას, თუ რა არის გლანდების ანთება, თუ არის ფაქტობრივად. ზოგადად მოგეხსენებათ, არსებობს როგორც მწვავე, ისე ქრონიკული ანთება ნუშრა ჯირკვლების. მწვავე პროცესის დროს ტონსილექტომია, როგორც ჩვენებას, ოპერაციის ჩვენებას არ წარმოადგენს. მწვავე პროცესში, რა თქმა უნდა, განისაზღვრება იქიდან გამომდინარე, ეს არის ბაქტერიული ვირუსული წარმოშობის. იმ შემთხვევაში თუ პაციენტს აქვს მხოლოდ ბაქტერიული წარმოშობის ტონსილგლანდების ანთება, ქვეყნდება ტონსილიტი წლის განმავლობაში 3-4 ჯერ. ასეთ შემთხვევაში უკვე შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ ეს გლანდი შეიძლება იყოს მოსაშორებელი. ასევე გარდა მაგის, არსებობს ის სხვა ჩვენებები, რომელიც განსაზღვრავენ ოპერაციას. და ეს არის ერთ-ერთი გარდა იმის, რომ შეიძლება გლანდების ანთება გამოვიდეს ლოკალურად, მოხდეს ყელის ტკივილი, ტემპერატურის მომატება, ყლაპვის გაძნელება და ასე შემდეგ. გარდა მაგის შეიძლება გამოიწვიოს ზოგადი ინტოქსიკაციის ნიშნები, როგორიც არის ართრალგია, ანუ ეგრეთ წოდებული სახსრების ტკივილი, პაციენტები აღნიშნავენ ასევე გულის არეში ჩხვლეტას და დისკომფორტს, ადვილად დაღლას, შეიძლება იყოს დაბალი ტემპერატურა, ეგრეთ სუფიბრილო ტემპერატურა 37-37 და 2 დემამდე. ეს ტემპერატურა რჩებოდეს მუდმივ ხასიათს ატარებდეს და არ იყოს დაკავშირებული მწვავე პროცესთან, ანუ შეიძლება პაციენტს არ ქონდეს გამწვავების ეპიზოდი, მაგრამ მაინც აღენიშნებოდეს ტემპერატურის სტი მომატება. ასეთ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის უკვე შედარებითი ჩვენებები ოპერაციის და შეიძლება გადაწყვეტოს ტონსილექტომია. ძირითადი სიმპტომები არის, ანუ ეს როდესაც პროვნა ჩატარდეს, ხომ ოპერაცია, თუ კიდევ არის სხვა სიმპტომები? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, გარდა მაგის ახლა მე ვისაუბრებ ქრონიკულ ფორმაზე, ანუ დეკომპენსირებულ ფორმაზე ტონსილექტომიის. რაც შეეხება მწვავე პროცესში, რა შემთხვევაში მიმართოს ტონსილექტომიას? მწვავე ტონსილიტი შეიძლება გართულდეს ეგრეთ წოდებული აბსცესით. რაც გულწრფელს აბსცესი. აბსცესი ეს არის, როდესაც ჩირქოვანი მასა ვეღარ ახერხებს გარეთ გამოცვლას და შიგნით გროვდება, ანუ გლანდის ქსოვილში გროვდება. იმის მიხედვით თუ რა ადგილზეა დაგროვილი ჩირქი, იმის მიხედვით განისაზღვრება მისი დეფინიციაც. არ აქვს მნიშვნელობა რა ადგილზეა ლოკალიზებული ჩირქოვანი კერა, ამ შემთხვევაში ითვლება გადაუდებელ და აბსოლუტურ ჩვენებას ტონსილექტომიის. გარდა მაგის, ასევე შეიძლება გქონდეს ხშირი გართულებები, მორეციდივე ტონსილიტი იყოს და თავისი ზომიდან გამომდინარე კეტავდეს პირხახას და უჭირდეს სუნთქვა პაციენტს, რა თქმა უნდა, ესეც განსაზღვრავს და ესეც უკვე ითვლება აბსოლუტურ ჩვენებას ტონსილექტომიის. ეს არის ის მარკერები, რომლითაც ვცვავთ დიაგნოზს და განსაზღვრავთ საჭიროებას ტონსილექტომიის. გასაგებია, მადლობა ნანა. და აი, უმთავრესი კითხვა არის ხოლმე, რაც აწუხებს მშობლებს ძირითადად, რატომ არის უმეტესად ბავშვებში ეს პრობლემა? ანუ რა ასაკში იჩენს? ძირითადად ოპერაციები კეთდება ბავშვების ასაკში და ამ დროს ხდება ხოლმე მისი აღმოჩენა და და ასე კი არის მისაღები, ასე ვთქვათ, ოპერატორი. კი, ნებისმიერ დაავადებას ქიდან გამომდინარე, რომ ბავშვები მოიხსენებათ ბავშვის იმუნური სისტემას სწორედ აქ
დაბადების ასაკში და დაახლოებით 3-5 წლიდან განისაზღვრება და მაგ დროს ყველაზე მეტად იმუნური სისტემა განიცდის გააქტივებას, აქედან გამომდინარე ინფექციების რისკიც ამ პერიოდში უფრო ხშირია. არა მარტო ეს მომენტი განსაზღვრავს ტონზილიტის გამწვავებას მაგ ასაკში, მეორე მომენტი რომ მაგ ასაკის ბავშვებს სულ პირში რაღაცას მოკლედ იდებენ, ეს განვითარების ერთ-ერთი მომენტია. აქედან გამომდინარე ძალიან ხშირია ბაქტერიული დაინფიცირება ყელის ორწოვანის, სწორედ ამიტომაც გვქონდა ამ ცეთ პატარა ასაკში გლანდების გართულებების ყველაზე მაღალი მაჩვენებლები და რა თქმა უნდა, ეს გამომდინარე რომ გამწვავებით ძალიან ხშირია ამ ასაკში, ამიტომაც არის რომ უკვე გავსაზღვროთ მის ჩვენებასაც ტონზილექტომიის. გასაგებია. აი, ხშირად გვსმენია, არც მითი არეალობა ამ შემთხვევაში სეზონთან დაკავშირებით, ანუ როდის უნდა ჩატარდეს ოპერაცია, რომელ სეზონზე. ხშირად გვსმენია, რომ შემოდგომა ზამთარი. ანუ რამდენად ზიარულია და რატომ ასე. დიდი მადლობა, კარგი კითხვა. ხშირად სამეხოლმე პაციენტები და მშობლები განსაკუთრებით ამ კითხვას, თუ რომელ სეზონზე გაუკეთონ ბავშვს ოპერაცია. ეს როკ ეს ძველად იყო, როდესაც არ იყო ასე კომფორტი, სათანადო კომფორტი არც ავადმყოფოებში, არც სახლებში, აქედან გამომდინარე სეზონურობას ყურადღებას ვაქცევთ. თუნდაც ცხელი კლიმატის დროს ნაკლებად ურჩევდნენ ხოლმე გაკეთებას, იქნებ გამომდინარე, რომ სიცხეში კიდევ მაინც შეიძლებოდა დისკომფორტი შექმნა პაციენტს. ახლა როგორც ესეთი რომ ტონზილექტომიის სეზონურობა ახასიათებს, ანუ განსაზღვრავთ რომ ამ სეზონში გავაკეთოთ ოპერაცია თუ არა, მაგას უკვე გადაწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. სიცხეც ხელს ახალ გვიჭრის, იმიტომ რომ არსებობს უკვე შესაბამისი კლიმატ კონტროლები და შეგვიძლია ასე ვთქვათ ეს მართოს. სეზონურობა არ ახასიათებს, როდესაც საჭირო ჩაითვლება გაკეთება ტონზილექტომიის ნებისმიერ დროს შეიძლება გაკეთდეს. არ არის გამონაკლისი, არც ზაფხული, არც ზამთარი, ნებისმიერ დროს შეიძლება მის გაკეთება. აი სანამ უშუალოდ ოპერაციაზე გადავართ, მინდა კიდევ ერთი კითხვა, თან კურნალობის მეთოდით თუ შეიძლება, თქვა ასე თქვა, გლანდების გაქრობა რა პერიოდი შეიძლება დაჭირდეს თუ არა და რა დროს არ უკვე ოპერაცია საჭიროა. აა თუ ხდება. დიდი მადლობა ნუკა კითხვისთვის. ისინი გამომდინარე რომ თუ გვაქვს წვავე პროცესები და წვავე პროცესი არის ვირუსული წარმოშობის, თუ ბაქტერიულ წარმოშობის, რა თქმა უნდა, მას აუცილებლად უნდა ვუკურნალოთ. მაგრამ თუ გვაქვს უკვე დეკომპრესირებული ფორმა ტონზილიტის და უკვე აქ ხდება აი ის კლინიკა, რომელიც ჩამოთვალეს ახსების ტივილი, გუზაჩხლეტები, დადგლადაღლა, ანუ ეს რა კლინიკაა? ეს ის კლინიკა, რომელიც ქრონიკულმა გლანდმა შეიძლება გამოიწვიოს უკვე რევმატული დაზიანება. ზოგადად ტონზილიტი, რატო გვეშინა ტონზილიტი და რატო მეუბნებით, რომ ეს გლანდი აუცილებლად ამოსაჭრელია, ანუ რატოა ეს საშიში და რატო არ შეიძლება რომ არ ამოიწვიოს? ეს სწორედ ის მომენტია, როდესაც ქრონიკულმა გლანდმა შეიძლება გამოიწვიოს რევმატული დაზიანება, ანუ რევმატიზმის ჩამოყალიბება შეუწყოს ხელი. რევმატიზმი ესეთი სისტემური დაავადებაა, რომელიც აზიანებს როგორც სახსრებს და ყველაზე ცნობილია მაგით, თუმცა ძალიან უფრო მეტად აზიანებს გულს და გულის კონტ. ასევე შეიძლება გამოიწვიოს გულის მიერ დაავადებები, როგორც არის პერიკარდიტი, ენდოკარდიტი, შეიძლება გამოიწვიოს სარქველების დაზიანება და ჩამოაყალიბოს მანკები. აი სწორედ აი ამ ყველაფრის თავიდან ას არიდებლად, როდესაც წინა პლანზე უკვე გვაქვს ესეთი სიმპტომები, როგორც უკვე თქვით, ართრალგია, ადვილადდაღლა, გულზე წარმოცული პრობლემები, ასე დროს უკვე ვუწოდ რეკომენდაციას, რომ გაკეთდეს ტონზილექტომია, რაც შეიძლება დროულ ასაკში. თუმცა, რა თქმა უნდა, კომპრესირებულ და წვავე ფორმას ჩაოლობთ მედიკამენტოზური კონსერვატიული გზით კურნალობთ. გასაგებია. ანუ ახალყო უშუალოდ რომ ვისაუბროთ ოპერაციაზე, სანამ ოპერაციას გადაწყვეტთ, ანუ რა ანალიზები კეთება, რა არის საჭირო და როგორ უნდა მოვიქცეთ ოპერაციის წინ, ანუ რა რეკომენდაციები არის ამ დროს გასათვალისწინებელი აუცილებელი. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყოს წყნარი პერიოდი ორგანიზმის, ანუ არ ქონდეს გამწვავება. გამწვავება არ უნდა იყოს მინიმუმ 3-4 კვირის განმავლობაში ოპერაციამდე. უკვე ოპერაციაზე მოსულ პაციენტს, რა თქმა უნდა, უტარდება წინა საოპერაციო გამოკვლევები, რომელიც მოიცავს როგორც სისხლის საერთო ანალიზას, უკვე COVID-ის ეს არის თუ არა ინფიცირებული პაციენტი, რა თქმა უნდა, უტარდება შედედებაზე, ანუ კოაგულოგრამა, რამდენად შედედების ფაქტორი არსებობს თუ არა, ასევე ვნახულობთ მისი გულის მუშაობის ფაქტორს, რომელსაც ელექტროკარდიოგრამით ვახდენთ. კონსულტირებულია პაციენტი აუცილებლად პედიატრის მიერ, თუ რა თქმა უნდა, ბავშვთან ასაკზევს საუბრობთ და ასევე ანესთეზიოლოგი აფასებს მის ზოგადად მდგომარეობას, რამდენად შესაძლებელია მოხდეს ანესთეზიის ქვეშ ამ ოპერაციის ჩატარება. Ну, кайაც ამ ნაკრებისთან ერთად, უკვე როდესაც გვაქვს დასკვნები, თუ პაციენტი ასე თქვა, უკვე ანალიზები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ
დაგეგმოთ ოპერაცია, უკვე ამის მერე იგეგმება ოპერაცია. აუცილებელია ეს წინა საოპერაციო გამოკვლევები იქნენ გამომდე, რომ ჩვენი ოპერაცია არ არის სასწრაფო და გადაუდებელი, აქეთ გამომდენი ყველა რისკის გაცვლა ხდება წინა საოპერაციოდ და მაგის მერე უკვე წვიტავთ ტონსილექტომიის საჭიროებასაც და ჩატარებასაც. ანუ რამე აქვე მინდა გითხოთ, რამე არის ისეთი შემთხვევა, რა დროსაც არ შეიძლება თქვა ოპერაციის გაკეთება, რა დროსაც აუცილებლად უნდა გამოირიცხოს, ან თუ რამე ასაკობრივი ზღვარი თუ არსებობს? კი, კარგი კითხვა, ნამდვილად მოგეთქვა. რა თქმა უნდა, არსებობს ესეთი დაავადებები, რომლის დროსაც კატეგორიულად არ შეიძლება ჩავატაროთ ტონსილექტომია. ეს არის სისხლის დაავადებები, როგორც არის ლეიკოპენია, თრომბოციტოპენია, ასე დროს კატეგორიულად არ შეიძლება ტონსილექტომიის ჩატარება, რადგან არსებობს სისხლდენების ძალიან დიდი რისკი პოსტოპერაციულად და ასევე ოპერაციის დროს. ასევე არის შაქრიანი დიაბეტი, ამასე დროსაც თავს ვიკავებთ ხოლმე მაქსიმალურად ოპერაციის ჩატარებისგან, იქნება გამომდინარე, რომ შეხორცებების რისკი, ანუ შეხორცება შეიძლება არ მოხდეს ისე კარგად და ამიტომ პოსტოპერაციული გართულებები მოიხსენება ძალიან საშიში აქვს ჩვენ სამწუხაროდ ტონსილექტომიას და ამიტომ აგ რისკის თავიდანაც ცდილობთ დიაბეტის პაციენტებში არ ტარდება ტონსილექტომია. ცდილობთ ეს ორი დაავადება, რომელსაც გამოვიცხავთ ხოლმე. რაც შეეხება ასაკს ესე ძალიან ვერ განსაზღვროთ, ეხლა შეიძლება 65-60 წლის პაციენტებს ჩაუტაროთ კოლიეგეთ პაციენტებს და გავკეთებთ ტონსილექტომიას, ეხლა მაგისზევით სიმართლე გითხრათ უკვე არა. და რა თქმა ჰიპერტენზიად ასევე უნდა აღვნიშნოთ, თუ ასაკს შევეხებით, ანუ მაღალი არტერიული წნევის დროსაც რა თქმა უნდა ტონსილექტომიას არ მიმართავთ, რომელიც ასე ასაკიან პაციენტებში ძალიან ხშირად ხდება და სწორედ ეგ არის ასაკობრივი ზღვარის დაწესებაც ამ ოპერაციის დროს, რომ ანუ ის ძალიან ბევრი გართულებების რისკს ქმნის შემთხვევაში. გასაგებია და თქვენი საუბრეთ ახლა გართულებებზე და უკვე როგორ უნდა მოგიქცეთ ოპერაციის შემდგომ, რომ ავირიდოთ თავიდან გართულებები, რა რჩევები შეიძლება მივცეთ ჩვენს მსმენელს, რომ გაითვალისწინონ ოპერაციის შემდგომ. ძალიან მნიშვნელოვანია პოსტოპერაციული მოვლა. ეს მნიშვნელოვანია არა როგორც ექიმის მხრიდან, არამედ როგორც პაციენტის მხრიდან და ყველაზე დიდ როლს მე მაგალითად პოსტოპერაციულ პერიოდში ვანიჭებ პაციენტს. იქიდან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა მოიხსენიებათ, ყველა პაციენტი ეძლევა დიეტის ბურცელი, რომელთაგან მიხედვითაც პაციენტმა უნდა მართოს პოსტოპერაციული ორიკვირიანი დიაპაზონი და რას გულისხმობს ეს? რა თქმა უნდა, კვებითი რეჟიმის დაცვა ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პაციენტი უნდა მოერთოს უხეშ რაღაცას, რაც შეიძლება საკატროს ლორწოვანი და გამოიწვიოს უკვე სისხლდენა ნაოპერაციები არიდან და ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტმა უნდა მიუხედავად ყელის ტკივილისა, რომელიც პოსტოპერაციულ პერიოდს თანახლავს, მიუხედავად მაგისა, აუცილებლად პაციენტმა უნდა ჭამოს ის, რასაც ექიმი ეუბნება, ანუ იმ მენიუში გათვალისწინებული საკვები აუცილებლად უნდა მიიღოს. ანუ აქ ორი მომენტია მნიშვნელოვანი. ერთი, რომ უნდა ჭამოს და უნდა ჭამოს იქიდან გამომდინარე, რომ პოსტოპერაციულად ნაოპერაციები არ ეიფარება თეთრი ნადებებით. ამიტომ ოპერაციის შემდეგ ძალიან ხშირია, რომ ეს ნადებები სქელდება და უხეშად შეიძლება რაღაცა ყარმა საკვებმა ჩამოგვცხდეს. აი უკვე ეგ პროვოცირებას იწვევს სისხლდენის. ამიტომ ეს რო თავიდან მოგზარდებული პაციენტი სწორედ მაგიტოგუნიშნავთ ფხიერ მენიუს, ფხიერ დიეტას, რომ ფრთხილად მოხდეს ამ თეთრი ნადებების ჩამოფხვნა და თავიდან იქნეს არდებული სისხლი. მეორე ის მომენტია კვებასთან დაკავშირებით, როდესაც პაციენტი ხლაპავს, კუნთები მოძრაობენ, სისახლეების სპაზმი ხდება და სისხლდენების ნაკლები რისკი. ამიტომ პაციენტზე ძალიან ბევრია დამოკიდებული პოსტოპერაციულ პერიოდში. მან უნდა ჭამოს ის, რასაც ექიმი ეუბნება, მიუხედავად ტკივილისა. გასაგებია. და არსებობენ კიდევ GUT პაციენტები, რომლებიც ოპერაციას აღემორჩილებიან და ამ შემთხვევაში საქართველოს შეიძლება გამოიწვიოს, როცა უკვე საჭიროება არის ოპერაციის ჩატარების და ამაზე პაციენტი ამბობს უარს. კი, ნამდვილად არიან ის პაციენტები, რომლებსაც ცოტა გვიწევს ხოლმე დამორჩილება პოსტოპერაციულ პერიოდში, მაგრამ აქაც მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ექიმის მიდგომა, როგორ მიუძღება ექიმი და გართულებები საკმაოდ ისეთია საშიში, რომელსაც მე ვფიქრობ ყველა პაციენტს უნდა სიფრთხილის მომენტი უნდა ქონდეს. გარდა იმისა, რა თქმა უნდა, თითოეულ ექიმს და თითოეულ ჩვენთანაც ეშინია მაგ გართულებებს, მე როგორც ქირურგი, რა თქმა უნდა, დიდი სიფრთხილით ვეკიდე პოსტოპერაციულ გართულებებს, მაგრამ აქ ძალიან დიდი როლი პაციენტებს არის დამოკიდებული იმ გართულების თავიდანაც ასევე, როგორც არის სიხდენა. სიხდენა შეიძლება იყოს ძალიან მარტივი და პაციენტმა
თვითონ სახლის პირობებს შეძლოს მისი გაჩერება, მაგრამ შეიძლება იყოს ისეთი ინტენსიური, რომ დამთავრდეს ძალიან სავალალო შედეგით. ამიტომ პაციენტის მხრიდან სწორი მიდგომა პოსტოპერაციული პერიოდის და მისი მოვლის ძალიან მნიშვნელოვანია. და აი ბოლოს მინდა გითხოთ, თანამედროვე მეთოდები რა არის უკვე ოპერაციის, ანუ როგორ ტარდება, რადგან ძალიან ბევრს აქვს დარჩენილი შიშები განვლილი წლების, როგორ ტარდება ოპერაცია, თქვენ ალბათ ცნობილი იქნება თქვენს ეს ფაქტები, თქვენ ხშირად მოგვისმენია. ეხლა რომ თანამედროვე მეთოდებზე ვისაუბროთ, როგორ ტარდება ოპერაცია. კი, რა თქმა უნდა, ტონსილექტომია სამოდერმი მეთოდი არსებობს. ყველაზე ძველი და კლასიკური მეთოდი ითვლება ბლაგვიწესის ტონზილიტების მოშორება. ანუ რაც გულისხმობს ბლაგვიწესის მოშორება, როდესაც უბრალოდ ბლაგვად ვახდენთ ქსოვილის მოშორებას ლორწოვანიდან გამოყოფას და შემდეგ ეგრ წოდებული აი საშიში ბოხორის მარყოშის მისი ამოკვეთა. ეს არის ძველი და ტრადიციული მეთოდი, რომელიც მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ აღიარებულია და ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში ჯერ კიდევ ისევ გამოიყენება ეს მეთოდი. ასევე არსებობს სხვა ბევრი მეთოდები, როგორც არის ლაზერით მოკვეთა, ასევე არის ცივი მეთოდის გამოყენება. ყველაზე თანამედროვე მეთოდი, რომელიც ახლა ჩემს კლინიკაში უკვე დანერგილია და ძალიან აქტიურად მიმართავთ ხოლმე უკვე ქირურგები, ეს არის ბაიზაქტის მეთოდი, სპეციალური ინსტრუმენტია ბაიზაქტის, რომელსაც შეიძლება ხდება თვითონ ამ ინსტრუმენტით ხდება გამოყოფა ლორწოვანის მოკვეთა და პლუს კოაგულაცია, ანუ სისხლოვანი კეის მოწვა, უხეშად რო ვთქვა, რაც პოსტოპერაციული გართულებების ნაკლებს საფრთხეს ქმნის. ძალიან ისეთი დახვეწილი მეთოდია, ძალიან ნაზი მეთოდია, პოსტოპერაციულად ტკივილიც ნაკლები აქვს პაციენტს და ასევე სისხლდენების რისკიც უფრო ნაკლებია ამ მეთოდით. ეს არის ყველაზე თანამედროვე მეთოდი, ყველაზე აპრობირებული მეთოდი, რომელსაც ამ ეტაპზე ოტოლარინგოლოგები მიმართავთ ხოლმე. გასაგებია, მადლობა, ძალიან დიდი საინტერესო რჩევებს და ეთერის ბოლოს მინდა გკითხოთ, ვერ ამბობთ ამას გვერდს, სოფლიოში არის COVID-19 და ამასთან ერთად უკვე ვცხოვრობ უკვე წელიწადზე მეტი 2 წელია თითქმის. აი თუ უშლის ხელს COVID-ი, თქვა ინფიცირებული პაციენტი, რომ რამდენი ხნის შემდეგ შეიძლება ოპერაციის ჩატარება და ასევე ვაქცინაციასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, როცა უკვე ვაქცინა გაჩატარებული და გიწევთ თქვა ოპერაციის ჩატარება, აი აქაც რამე პერიოდი თუ არსებობს, თუ არ აქვს მნიშვნელობა ორი სიტყვით ამასაც რომ შევეხოთ. კი, ძალიან კარგი და პოპულარული კითხვა. რაც შეეხება COVID ინფიცირებას და მაგის შემდეგ ტონზილექტომიის ჩატარებას, რა თქმა უნდა, COVID-ით უნდა განვიხილოთ როგორც ჩვეულებრივ ვირუსულ დაავადებად, აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია დროის გასვლა და გამომდინარე ორგანიზმა შეძლოს დაბალანსება და შეძლოს იმუნური სისტემის გააქტივება. დაახლოებით 3 კვირიანი ინტერვალი უნდა იყოს COVID ინფექციებიდან გასული, რაც შეეხება ვაქცინაციაზე. ვაქცინაციაზე დაახლოებით 1 თვე, 3 კვირა უნდა იყოს გასული, იქიდან გამომდინარე, რომ ეს პერიოდია, როცა ორგანიზმს ჭირდება იმუნური სისტემის გააქტივება. კიდე ხა ესეთაც იმუნოდეპრესია აქვს, მე უთხოთ კიდე ჩარევა მოხდეს, რა თქმა უნდა, ეს იმუნური სისტემაზე აისახება. აქედან გამომდინარე, როგორც ეს კვლევები არ არის, თუმცა ჩვენ მაინც მიმართავთ ერთვიან რეჟიმს, ერთვიან დიაპაზონს ტონზილექტომიასა და როგორც ვაქცინაციას, ისე ოპერაციას შორის. გასაგებია. მადლობა კიდევ ერთხელ ნანა, რომ დრო გამონახე და ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში. ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, პასუხები და აქტუალური თემა არის ეს სრულიად საქართველოში. და მე ჩვენთვის მე შევახსენებ, რომ დღეს ჩვენს ეთერში ვსაუბრობდით მუსიკებრივი ჯირკვლის შესახებ, ანუ ეგრეთ წოდებული ყველასთვის ცნობილი გლანდების შესახებ, თუ რა დროს არის საჭირო გლანდების ოპერაციის ჩატარება, როგორ უნდა მოიქცეთ ოპერაციის დაწყებამდე, ოპერაციის შემდეგ და რა უნდა გავითვალისწინოთ ზოგადად ამ პერიოდში. ამ კითხვებს კი ჩვენს გადაცემაში პასუხობდა სიმონ ხეჩინეშვილის კლინიკის ოტორინოლარინგოლოგი, თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტის მედიცინის დოქტორი ნანა სარალიძე. მადლობა ნანა და დაგემშვიდობები. დიდი მადლობა თქვენ. საინტერესო გადაცემაზე წარმატებას გესურვებთ. მადლობა დიდი, ჩვენ მომდევნო ხუთშაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით, ნახვამდის.